თანამშრომლობისა გმადლობთ რომ გვიყურებთ. დასაწყისში ბიზნეს ივანიშვილის ინიციატივაზე. ქართული ოცნების ლიდერი თანხმობას აცხადებს სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად სასამართლოს მიერ მითითებულ საბიუჯეტო ანგარიშზე 10 მილიონი ლარი გადარიცხოს. საგანგებო განცხადება სულ 2-ოდე საათის წინ გავრცელდა და უკვე გახდა მართველი პარტიისა და დამოუკიდებელი ექსპერტების შეფასების მთავარ თემად. მატრიცაში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი ვახტანგ ხმალაძე. სამშვიდობისა ბატონ ვახტანგ. სამშვიდობის. ცოტა უცნაური განცხადება იყო მართლაც. ანუ ფაქტიურად გამოდის, რომ ბიზნეს ივანიშვილი გადაიხდის ჯარიმის გარკვეულ ნაწილს, ხო, რადგან სასამართლოს მითითებულ ანგარიშზეა საუბარი, მე ვხვდები, რომ ეს არის ჯარიმაზე საუბარი, რომელიც დააკისრეს. თუმცა, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლება ამ ფულს გამოიყენებს სტიქიი დაზრალებულთა დასახმარებლად. ანუ გარკვეულწილად შანტაჟი ცუდი სიტყვა ალბათ ამ შემთხვევაში, მაგრამ რაღაცას გავსტყვა ხო? არა, მე არ ვიტყოდი, თქვა ასე, არ შანტაჟის მსგავსთან. საერთოდ თუ ადამიანის დახმარება ხმების მიმართ შეიძლება იქნეს განხილული შანტაჟად, ნუ ცოტა უცნაური იქნება. საქმე ის არის, რომ ბატონო ბიძინამ განაცხადა ასეთი რამ, რომ მე ძალიან მინდა დავეხმარო აი ამ სტიქიური უბედურებით დაზარალებულებს. და ის ვიცით რომ რავალგზის დახმარებია, ბევრი გაჭირვებული. ნუ და გავარო, თავი დაარღებს ალბათ. მე ძალიან მინდა დავეხმარო, მაგრამ სამწუხაროდ მე ამის უფლება არ აქვს. მე არა მაქვს იმის უფლებაც კი, რომ თუნდაც წამალი მივაწოდო, მედიკამენტები მივაწოდო მათ, ვინაიდან ეს ჩამეთვლება ამოგრჩეველთა მოსყიდვად. და იფიქრა, როგორ შეიძლებოდა ამის დამდახმარების გაწევა. მან თქვა თავის განცხადებაში, რომ მას უკანონოდ დააკისრეს ჯარიმის გადახდა 75 მილიონი ლარის დაახლოებით. და შემდგომ ხელისუფლება შეეცადა, როდესაც მას შემდეგ რაც ივანიშვილმა უარი განაცხადა ამ ჯარიმის გადახდაზე, ხელისუფლება შეეცადა ეს თანხა ამოეღო იმ პირებისაგან, რომლებიც სრულიად სხვანი არიან და იმ ქონების ამოეღო, რომელიც არ ეკუთვნის ბიზნეს ივანიშვილს. ეს მეორე უკანონო. კი ბატონო. მაგრამ აი შეიქმნა ასეთი ვითარება. მინდა დახმარება. აი მე და თქვა რომ მე მზად ვარ. ამ ეტაპზე სასამართლოს მიერ მითითებულ ანგარიშზე, ანუ სასამართლოს რომ სადაც მეტყვით რომ ჯარიმა ამ ანგარიშზე უნდა ჩაირიცხოსო, ამ ეტაპზე გადავიხადო 10 მილიონი ლარიო. უნდა 10 მილიონი ლარი რომელსაც ხელისუფლება მიიღებს სრულად მოულოდნელად გაუთვალისწინებლად, იმიტომ რომ ივანიშვილი არაპირებდა 10 მილიონის და 75 მილიონის გადახდას. ეს თანხა გამოიყენოს იმისათვის, რომ სტიქიით დაზარალებულებს გაეწიოს არა ის მინიმალური კომპენსაცია, სადაც საუბარი არის 300 ლარიდან 1500 ლარამდე თითოეულ ოჯახზე, ხო? არამედ სრული კომპენსაცია გახდეს საჭირო. მე ამჟამად არ ვიცი როგორი არის ზარალის ოდენობა. მე თავად დღეს რაც წავიკითხე ზარალის შეფასებაზე რაც ეწერა, ეწერა რომ აი მუშაობს კომისია იმის თაობაზე და დაადგინოს ზარალის ოდენობა. შესაძლებელია ის იყოს 20 მილიონზე მეტი. შესაძლებელია იყოს 20 მილიონზე მეტი და ბიზნეს ივანიშვილი მზადყოფნას აცხადებს იმისას, რომ შემდგომაც და კიდევ უფრო მეტის გადაიხადოს იმისათვის, რომ ამ ხალხს სრულად დაუნაზღაურდეს მიყენებული ზიანი. პრეზიდენტმა უკვე განაცხადა, მე არ ვიცი რა ეკუთვნება, რა გათვლებს ეკუთვნება, მაგრამ ბიზნეს ივანიშვილის განცხადებიდან დაახლოებით 15 წუთში პრეზიდენტმა გააკეთა თავისი განცხადება. მან თქვა, რომ ზარალი შეადგენს 150 მილიონს. მხოლოდ ესა თქვა? კიდე რა გინდოდა თქვა? არა, მაინტერესებს თქვა თუ არა, რომ ამას აუნაზღაურებენ. არა, არა, არ იყო საუბარი რაღაც წინასწარი შეფასებით, ზარალი შეადგენს 150 მილიონ ლარს. კარგი, ეხლა მე აქ ანუ ეხლა ბიზნეს მენეჯმენტმა ერთის ხრ განაცხადა, რომ მე ვიხდი ეხლა 10 მილიონს. დიახ. ამას მე დაუბრუნდეთ კიდე აქ რაღაც საინტერესო მომენტებია ჩემი აზრით და მზადვარ რომ თუ კი ზარალი აღემატება 10 მილიონს, კიდევ დავამატო გარკვეული თანხა. გულისხმობდა ის ამ 75 მილიონის ფარგლებში.
თუ ეხა საუბარი შეიძლება წავიდეს რომ ხელისუფლებამ უთხრეს გადაიხადე ეხა 75 და კიდე 75-ის მოგვესი 150 მილიონია. კი ბატონო, ხო თქვი რომ გადახარ გადაიხადე. მე ამ შემთხვევაში ხელისუფლება გარკვეულ კონტროლ შეტევაზე წამოვიდა. მე მესმის. მე ნამდვილად არ შემიძლია გითხრათ ბატონები ძინა რას გულისხმობდა და რა თანხას გულისხმობდა. თქვათ, გულისხმობდა კიდევ 10 მილიონს, კიდევ 65 მილიონს, თუ კიდევ 100 მილიონს, ნამდვილად არ ვიცი ეს. მე ერთი რამ გამიკვირდა მხოლოდ ბატონის სააკაშვილის განცხადებაში. ერთი რამ საერთოდ თუ ერთი რამ ამ განცხადებაში? ამ განცხადებაში ერთი რამ. არა ის რომ 15 წუთის მერე გააკეთა ეს განცხადება. მას შევია სტრაფი რეაქციის გაკეთება საერთოდ. არამედ გამოკვირვა იმან რომ ან დაასახელა 150 მილიონი და არა თქვათ 1 მილიარდი. და რა უშლიდა ხელს? როგორც ეს 150 მილიონი არ არის დათვლილი, რატომ 150 მილიონი? ასევე დათვლილი არ იქნებოდა 1 მილიარდი. ამ დათვლაში ბევრი პრობლემაა, როგორც ჩანს, ხო, საიდან მოვიდა რიცხვი 1500 ლარი, საიდან მოვიდა? ხა, მაგაზე გიპასუხებ ძალიან მარტივად. ძალიან მარტივად. Ну, მაგალითად ავიღოთ ასეთი რამ. ერთ ოჯახს აქვს 1 ჰექტარი მიწა, სადაც ქონდა ან ვაზი გაშენებული, ან ხეხილი, რაღაცა. მეორე ოჯახს აქვს 10 ჰექტარი, მესამეს აქვს 30 ჰექტარი. ყველას მოსავალი გარანტირდა 100%-ით. და თითოეულ ამათგანს აუნაზღაურებენ 1300-დან 1500 ლარამდე კომპენსაციას. ხომ სრულიად ცხადია, რომ 10 ჰექტარის მფლობელმა მიიღო 10-ჯერ მეტი ზარალი, ვიდრე 1 ჰექტარის მფლობელმა. 30 ჰექტარის მფლობელმა მიიღო 30-ჯერ მეტი ზარალი. რატომ უნაზღაურებთ ამას? ავიღოთ, თუნდაც ეს ძალიან მცირე. თუნდაც თვითონ ეს ზარალის რაოდენობა საინტერესოა, ანუ 30 ჰექტარსო თავი დავანებოთ, თქოთ, ჩვენ არ ვიცით რა რისხებზე ელაპარაკი. 1500 ლარი თვითონ რასაც პრეზიდენტი აცხადებდა, სრულიად დანგრეულია. ხა მე იქ არ ყოფილიყო და ამიტომ არ მინახავს, ამიტომ ვერ ვიტყვი რა მდგომარეობაში ხომ ხოლმე რაღაც კადრები. და კადრები თუ ახლა შეიძლება მოსავლის დაწელი. არა მარტო მოსავლის დაწელი, საერთოდ განადგურებულია. შენობების განადგურებაში შენობებზე შეფერდება, ხელისუფლება შენობებზე შეფერდება, სხვა გადაგიხურავთო. აჰა. გადაგიხურავთო, მარტო გადახურვა არ არის, ზოგ სახლები დაინგრას. დაინგრას სახლი გადაგიხურავთ. ну салке убедуреба. მაგრამ მოდით ავიღოთ მიწის ისეთი ნაკვეთი, სადაც თქვათ მოდის ყურძნის თქვათ 5 ტონა მოსავალი, 5 ტონა ყურძნის მოსავალი. ასეთი ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია. ну აბაზე გაცილებით მეტი მოსავალი. ხოდი. 5 ტონა ყურძენი რომ ავიღოთ, თუნდაც აი შესყიდვის ფასების პირობაში თქვათ 70 თეთრი კილოგრამი თქვათ რკაწითელის 60-70. ავიღოთ 60 ავიღოთ ბატონო. აგილი გასამართლებელი. 5 ტონა 60 ეს არის 3000 ლარი. კი ბატონო. და თუ ავიღებთ იმ ვენახს, სადაც მოდის არა 5 ტონა, არამედ 50 ტონა, არა? იქ უკვე 3000 კი არ არის, 30000 ლარია. ხო? რატომ ვუნაზღაურებთ 1500 ლარს? ახლა თუ პრეზიდენტის მიერ ნახსენებ 150 მილიონს დავიჯერებთ, მაშინ გამოდის რომ ზარალი გაცილებით აღემატება აი 1500 მაქსიმალურ 1500 ლარიან კომპენსაციას. თუმცა მე დარწმუნებული ვარ რომ ამხელა ეს ზარალი თქვათ არ იქნებოდა. როცა ნათქვამია, ითქვა იქ რა განადგურდა, რამდენი განადგურდა. ნუ პირველადი მონაცემებით რაც ითქვა, მე უფრო მეტი თქვა ნამდვილად არ შემიძლია. ანუ თუ 1000 ზარალი ამხელა არ უნდა იყოს. როდა მე ხახუცებ გავყავი რიცხვები ერთმანეთზე. ხო, რომ დავთვალოთ რომ ზარალი არის 150 მილიონი, როგორც პრეზიდენტი აცხადებს. გავყავით 1500-ზე? რამდენი ოჯახი გამოდის? 100000. ახლა თუ ვინმე მეტყვის რომ კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში ერთად აღებული არის 100000 ოჯახი. ანუ ეს გავამრავლოთ კიდე თქვათ ოჯახის წევრთა რაოდენობაზე და ასე შემდეგ, თან ჩვენ ხომ ვიცით რომ მთელი კახეთი არ დაზარალებული. დიახ, 400000 ადამიანზე ანუ ფაქტობრივად საუბარი საშუალო. ეგ 400000 ადამიანიას სულ მინიმუმ კახეთში რამდენი ცხოვრობს? ამ სამცხე-ჯავახეთსა და კახეთში ერთად, ნახა ზუსტად არ მახსოვს რიცხვები, მაგრამ შეიძლება დაახლოებით ამდენი ცხოვრობდეს საერთოდ. ანუ ტოტალურად უნდა განადგურებული იყო ყველაფერი 100%-ით. ეს 150 მილიარდი რო გამოვიდეს აი იმ შეფასებით. თქვათ, თუ 1500 თვიან გაა. 1500 თვიან გაა. მოკლედ, მე ვიტყოდი ასე. ივანიშვილმა გადადგა, ჩემი აზრით, ერთადერთი შესაძლო ნაბიჯი რათა გაუწიოს დახმარება ამ ადამიანს. თუმცა მოდი, ბატონო, პოლიტიკოსების ქმედება მე თვითონ ეს წინასაარჩევნო
რეჟიმში იყო, არ არის ხა ჩვეულებრივი ხმედება. მე ეჭს არ შევიტან ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებაში, ნიკარურუას არ დავემსგავსები ამ შემთხვევაში და არ ვიტყვილო მისი გაკეთებული საქმეები თავიდან გასაკეთებელია. მაგრამ არის ამაში რაღაც ჩემი საზრით და არა მარტო ჩემი აზრით. ამაში არის მეორე კუთხე. გარკვეული თამაშის მომენტი არის. ანუ ბიძინა ივანიშვილმა ამ განცხადებით გარკვეულწილად პრობლემა შეუქმნა ხელისუფლებას. სასწავლებით გეთანხმებით? არის ეს გაცვლას არსებობს. ეს კუთხეს მინდა რომ განვიხილოთ. სასწავლებით გეთანხმებით? ანუ რამდგომარეობაში აღმოჩნდა ხა ხელისუფლება? ერთის ხრივ. მათ მიიღეს ფული, ნუ მიიღებენ, გადაიდისხება ეს ფული, ეხლა მე არ ამგონია რომ ბიზნესი გეთანხმებოდა, გადაიდისხებს ამ ფულს და ხელისუფლებას ერთის ხრივ მიიღებს თითქოს და ბიზნესი ივანიშვილისგან ფულს, მაგრამ ამ ფულს ვერ მიიღებს, იმიტომ ეს ფული უნდა ბისეს ძალიან კაფიოთ უნდა დაანაწილოს დაზარალებულში წინამდებ შემთხვევაში შარში. უკაცრავად ერთეულს მივხვდები კიდევ საზოგადოების ყურადღებას, რომ თავის განცხადებაში ბატონმა ბიძინამ მოუწოდა არასამთავრობო ორგანიზაციებს და ყველას, ვისაც აქვს ამის უნარი, შესაძლებლობა, რომ კაცრად გააკონტროლონ ამ სახსრების ხარჯვა, დახმარების კანონიერება, მიზანმიმართულობა, ესა. ანუ მას არ უნდა რომ ეს ფული ისე ასე ვთქვათ გადაყაროს, გადაუგდოს ხელისუფლებას და მერე რაც უნდა ისქნანო. ცხადია, ხო, მიზნობრიობა. ხო, ეს ერთი. დიახ. ანუ რა ქნას ხელისუფლება? მოდით ესე ვთქვათ, ჯარიმის გადახდაზე უარი უთხრას. რანაირად უნდა უთხრას უარი? მეორე მხრივ, რანაირად თქვას უარი იმაზე, რომ ეს ფული მიმართოს დასახმარებლად. ხალხის დასახმარებლად. ამით ხომ თავის მიმართ დამოკიდებულებას გაუარესებს, არა? ესე იგი, უნდა ამ ფულით უნდა დაეხმაროს. მაგრამ ამას შედეგი რა მოყვება? ხალხი ამას როგორ აღიქვამს? ხალხი ამას აღიქვამს არა როგორც ხელისუფლების დახმარებას, არამედ როგორც ბიძინა ივანიშვილის. ზუსტად ამაზე ვსვამ, ანუ რაღაც რთული თამაშია, გასაგებია. არა, მე ვფიქრობ, თამაში საკმაოდ მარტივია. მოდი თქვათ ასე. დაუშვათ ბიძინა ივანიშვილი არ ყოფილიყო თქვათ პოლიტიკას, არანაირი პოლიტიკური მიზნები არ ქონებოდა. იმ ვითარებაში, რომელიც შეიქმნა, ის ვერ შეძლებდა ვერანაირად ამ დახმარების გაწევას. მიო დაკეტილი ქონდა ყველაზე. და რა რჩება, რა საშუალება? აი მან მოძებნა ის გზა, რომ აი ეს დაკისრებული, მის მიერ აუღიარებელი ჯარიმა გადაიხადოს, ოღონდ იმ პირობით, რომ ეს ჯარიმა მიეცეს ამ დაზარალებულებს. და ამით მას უნდა თუ არ უნდა, უნდა თუ არ უნდა და ამით ის ნახულობს სერიოზულ პოლიტიკურ მოგებას. იმიტომ რომ მის მიმართ დამოკიდებულება კიდევ უფრო უმჯობესდება. სწორედ ამაზე აპელირებენ, ამ სიტყვას გამოიყენებ ამ შემთხვევაში, ვთქვათ, იგივე ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები ან მართული პარტიის წარმომადგენლები, მაგალითად, ვთქვათ, ვინა ვიყოთ მაგალითად, თუნდაც დავით დარჩიაშვილი, რომელიც ამბობს, რომ მისთვის უცნობია დაზარალებულებისთვის დახმარება ივანიშვილის სურვილია თუ პოლიტიკური სპეკულაცია და კანონის დარღვევის გზით ხმების დაცვა. ეს რომ ვთქვათ, ჩემი მართ რომ ეთქვა, ვთქვათ, მე რომ განმეცხადებიდა რომ 10 მილიონს გადავიხდიო. დასაკვირველია, ეს 10 მილიონი არ აქვს, მაგრამ წარმოვიდგინოთ რომ აქვს. და რომ განეცხადებინათ, მართებული იქნებოდა ბატონი დარჩიაშვილის განცხადება. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მე არასოდეს არავისთვის, რაიმე ესეთი სერიოზული ქველმოქმედება არ გამიწევია. არ ქონდა მის შესაძლებლობა, თქვათ და მქონებოდა. და რამდენია ასეთი ადამიანი საქართველოსში, რომ არის ძალიან მდიდარი, მაგრამ არანაირი ქველმოქმედება არასოდეს არ გაუწევია. Ну, საკმარისი. აი, ასეთმა ადამიანმა, რომ ეხლა გააკეთოს დღეს ასეთი განცხადება, რასაკვირველია ეს холод цалсахად იქნებოდა ასე ვთქვათ პოლიტიკური დივიდენდების მოპოვების მცდელობა. მაგრამ რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც მილიარდზე მეტის დახმარება აქვს გაწეული. ხომ აქ მე ძალიან რბილად თუ ვიტყვით, უმადურობა მის მიმართ ასეთი რამის თქმა. მას ასეთი დახმარებები წლების განმავლობაში გაუწევია და გაუკეთებია. რა უყოთ თუ ამ შემთხვევაში ამ დახმარების გაწევას თავისთავად მოაქვს გარკვეული პოლიტიკური დივიდენდები. ამიტომ უარი თქვას დახმარების გაწევაზე. ანუ ადამიანებს არ გაუწიოთ დახმარება, იმიტომ რომ შეიძლება ეს მე სასარგებლოდ მომიბრუნდეს. ის ხომ ისე უწევდა დახმარებას, რომ არავითარ უკუგებას ზე არ ფიქრობდა და არავითარ უკუგებას არ გულისხმობდა. ჩვენ ხომ კარგად ვიცით,
თქვენც და მე და ჩემმა საზოგადოებამ რომ მხოლოდ აეხლა გავიგეთ თურმე რა მასშტაბის ქველმოქმედებას ეწეოდა ივანიშვილი. ამ წინა წლების ქველმოქმედებაზეც გამოიჩქა უკვე არ და არაერთხელ მოსაზრება რომ იზემზადებოდა პოლიტიკაში მოსასვლა და ზუსტად ამიტომ ხარჯავდა. ეცეთ არის. საერთოდ ყველაფერი შეიძლება ითქვას. შეიძლება თქვათ რომ ორი კუზი მაქვს და ორ კუზიანი აკლემი ვარ. ყველაფერი შეიძლება ითქვას. ეცეთ ძალიან მცირეა იმის ალბათობა რომ 10 წლის წინ 12 წლის წინ კაც დაეწყო ქველმოქმედების გაკეთება და როგორი მასშტაბებით ისე რომ მალავდა თავის სახელს და ადამიანებმა არ იცოდნენ ვინ ეწეოდა ამ ქველმოქმედებას იმ მიზნით რომ 10-12 წლის შემდეგ ის იტყოდა რომ ხალხო აი მე ვინ ვარ აი ნახეთ რეები მაქვს გაკეთებული იცით აკ მე ვიტყოდი ასე ასეთი ანდაზა არის ხო ეს რუსული ანდაზა არის რომ გაზლიგით დუმეთ по мере своей испорченности ანუ ადამიანის ხვაში ეძებს და სხვის მოქმედებს აფასებს იმის მიხედვით თავად თვითონ როგორ მოიქცეოდა ასეთი შესაძლებლობა რომ ქონოდა არა და პრეზუმფცია ხომ ის უნდა იყოს რომ სანამ საწინააღმდეგო არ დამტკიცდება, ნურც ადამიანის კეთილ სიმდისიერებას შეიტან ეჭოს, ნურც მის კეთილ სურვილებს შეიტან ეჭოს. და ჩვენ პრინციპში მე ვწtildeობ თქვენს ოპონირებას, მაგრამ ერთი ფაქტი, რომელიც თქვა ამ ოპონირების სასარგებლოდ ნამდვილად არ გამოდგება. საბოლოო ჯამში იმ ადამიანისთვის, ვინც უსახკაროდ დარჩა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიიღოს რეალური დახმარება. ეგ არის თავი, ვინ იღებს სარგებელს აქედან? საბოლოო ჯამში ყველა ის არის, მაგრამ მე მინდა გავიხსენო აი ანალოგია თქვა ჩემთვის ის რაც მოხდა ანტენების დაპატიმრების დროს ანტენის დადგმა რომელიც იმ ადამიანს აძლევს საშუალებას მოусმინოს იმას რაც მას უნდა რომელიც ანტენა რომელიც არაკეთებს არანაირ შერჩევას იქნება რუსთავი 2 იმედი მეცხრე არხი თქვა მაესტრო თუ საზოგადოებრივი ტელევიზია ანტენა ყველაფერს ამასირებს და ვისაც დაუდგეს ეს ის იღებს სარგებელს ამ ანტენის დადგმისაგან საბოლოო ჯამში და როცა ამბობენ რომ ანტენის დადგმა არის მოსყიდვა იცით ეს აქ ხო ჩვენ უნდა მიუდგეთ იმ კუთხით თუ ვინ არის მთავარი მოსარგებლე ამისა ახლა ანტენის განსხვავებით ანტენას თუ არ დაუდგებთ კაცი შეიძლება არ მოკვდება მაგრამ ამ ადამიანებს თქვა ის ვინც ამ ხელა ზარალი მიიღო ვისაც 1300 ლარს მისცემენ ან 1500 ლარს მისცემენ 300 ლარზე უკვე აღარაფერს ვამბობ ისინი ან იმ ხარჯს როგორ აინაზღაურებენ რაც გასწიეს ამ მოსავლის მოსაყვანად ან სამომავლოდ გაისად თქვა ამ მოსავალს როგორ მოიყვანენ ან წამალი არ სჭირდებათ ან სასუქი არ სჭირდებათ ან რო შეხედავდით იმ ვენახებს ღერონდე არის განადგურებული. ის ხომ გაისად მოსავალს არ მოიტანს საერთოდ და გაისად საჭმელი რითი ჭამონ. და ამ ადამიანების დახმარებაზეა საუბარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სამიზნე. და თუ ამის თანამდებად სარგებლის მიმცე ამ დახმარების გამწევი მიიღებს სარგებელს, თუ კიდევ როგორ სარგებელს იცით? არა აქვს, არამედ იმ ქვეყნიურ სამყაროში გაკეთებული სიკეთისთვის. რა ეს უზნეო რა მე ამში ერთერთი რაც მაინტერესებს კიდე თქვა ერთერთი რა ბევრი რამ მაინტერესებს ერთერთი საკითხი არის როდესაც თავიდან გამოიტქვა ივანიშვილის მიერ სურვილი დახმარებოდნენ დახმარებოდა სტიქი დაზრალებულს მაშინ ხელისუფლება მას უთხრა რომ ის შეუძლია დაუკავშირდეს შტაბს რომელიც შექმნილია და იქ რაღაც გზა გამოინახება იყო მცდელობა დაკავშირებოდა არა მგონია არ ვიცი სიმართლე გითხრათ არა მგონია იქნება უფრო აი ამ შემთხვევაში თქვა ეს პოლიტიკური სპეკულაციის ნაწილი რომ მოცილებოდა თქვა იქნება უფრო სწორი გზა იქნებოდა თუმცა ჩვენ გამოვიდა ვერ მივხვდით როგორ უნდა გადაერიცხა ლეგალურად მე ვერ დაგეთახმებით რომ ეს პოლიტიკური სპეკულაცია იყო მინდა გითხრათ რომ სხვაგვარად ნებისმიერ ფიზიკურ პირს. აი ხო წარმოვიდგინოთ ასეთი რამ. მაგერ იყო მოწოდება რომ რაღაც ფონდი შეიქმნას, მოდი ჩვენ შევიტანოთ ფული, შევაგროვოთ. და წარმოვიდგინოთ ერთისოთ რომ ამ ფონდში რამდენიმე ათეული მილიონი შეეტანა ივანიშვილს. მინდა დაგარწმუნოთ რომ მომენტალურად იქნებოდა ქალბატონ ნათია ბოგელაძის განცხადება, კონტროლის პალატის გადაწყვეტილება და ამ ფონდის ანგარიშს დააყადახებდნენ. რატომ?
იმ მოტივით, რომ ამით ბიძინა ივანიშვილი ცდილობს ამომრჩეველთა მოსყიდვას. ახლა სახელმწიფომ თუ შექმნა ასეთი ფონდი რა? იქ ასეთივე პრობლემა არ იქნება? და მე მოდით ვთქვათ, რამდენი ენდობა სახელმწიფოს მიერ შექმნილ ფონდს, ვთქვათ რაღაცას. და რამდენი ენდობა საზოგადოების მიერ შექმნილ ფონდს. მე ვფიქრობ, იმ ვითარებაში, რასაც ჩვენ ვართ, უკვე ამდენი წელია, საზოგადოების მიერ შექმნილი მიმართ ენდობის ხარისხი იქნება ბევრად უფრო მაღალი. საზოგადოებასაც გააჩნია. ბატონო? საზოგადოებასაც გააჩნია. ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს ოპერის მოყვარულთა საზოგადოება. კი, კი, კი. ხო, მე საზოგადოებაში გულისხმობ, ცოტა ცოტა ხარაბეს გულისხმობ და იმასაც დიდი მნიშვნელობა ექნებოდა, ვინ იქნებოდნენ ამ ფონდის მართველები. საზოგადოებისთვის რამდენად მისაღები ადამიანები, რამდენად სანდონი მათთვის. ახლა ხელისუფლების მიერ დანიშნული ფონდის მართველების მიმართ მე არ მგონია რომ ნდობის ხარისხი მაღალი იყოს. ხა როცა ვხედავთ როგორი ხარჯება ვთქვათ პრეზიდენტის ფონდი, უბრალოდ ვერ ვხედავთ როგორი ხარჯება. საერთოდ ვერ ვხედავთ როგორი ხარჯება. როგორი ხარჯება მთავრობის ფონდი, სარეზერვო ფონდები, საერთოდ არაფერი ვიცით ამის შესახებ. ვიცით მხოლოდ ერთი რა. ბიუჯეტით რომ გამოიყოფა რაღაცა ფონდში, სანამ წელიწადი დასრულდება ეს თანხა მთლიანად იხარჯება, უფრო მეტიც იხარჯება და მე თანდათანობით ხდება ამის შევსება და არავინ კითხულობს თანხა რაზე დაიხარჯა. რამდენად საგნობრივად დაიხარჯა. მე კარგად მახსოვს ძალიან, როდესაც პირველად შეიქმნა ასეთი ფონდები, ჯერ კიდევ 90-იან წლებში, მაშინ ეწერა, რომ ამ ფონდის დანიშნულება არის ისეთი გაუთვალისწინებელი ხარჯების გაწევა, როგორიც არის სტიქიური უბედურების შედეგად ზარალი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ მიზნობრივი იყო, სხვა რამეზე არ შეიძლება დახარჯული იყო. და როდესაც პირველად ატყდა ყვირილი პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ ფონდის არამიზნობრივად დახარჯვისა, ამის ვერ მარტივად გადაწყვიტეს. განამიზნობრივად დაიწყეს დახარჯვა. შეცვალეს კანონი და ეს მიზნობრივი ხარჯვის ვალდებულება საერთოდ ამოიღეს კანონით. აი ეს არის და რანაირად შეიძლება ენდო ა მათ მიერ შექმნილ ფონდს. რამინა კითხო, ჩვენ საუბრობთ გამოხილავით ახლა 10 მილიონის თემას, ხანიკიდან მივდექით, ხანიკიდან მივდექით და ესეთი მოსაზრებას გამოვითქვა, რომ პრინციპში ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ამაზე გარკვეულწილად, ეს 10 მილიონი გარკვეულწილად რაღაც ახლა ხაფანგივით გამოვიდა ხელისუფლებისთვის. იმ ჯარიმიდან გამოდინე, რომელიც მათ დააკისრეს. თუ არსებობს ახლა ესეთი არც კი ის როგორ უნდა თქვა, რაღაც ზეგარდმო ძალები თუ არა, როდესაც იურიდიულ უსამართლობას ჩადიხარ, რომ ტრიალდება, მე რაღაც და ერთ და შენ წინავე. ამ შემთხვევაში სტიქიას არ გულისხმობ და ის ხალხი არაფერ შუაში არ არის იმასთან, რასაც ხელისუფლება არ აქვს. რაღაც გარკვეულწილად ბოლო ნაბიჯებმა გვანახეს, რომ თამაში ესეთ გაუთქვა ხომ ეგიათ. ღმერთმა დასაჯაო. ხო, აი რაც მოგივა დავით, რაც მოგივა დავით, რაღაც ესეთი ვითარება ყოქე ხლა პრინციპში ჩვენ. არის, ნამდვილად არის ესეთი რაღაც. ნამდვილად არის, დაგეთახლებით. მართლაც საკმაოდ ძვირ მდგომარეობა. ანუ ეს არის რაღაც დაემსგავსა ჭადრაკის თამაში, სადაც ნუ თეთრები ცხადია ხელისუფლება თამაშობს, მაგრამ შავებითაც არ თამაშობს, ვთქვათ, ესე ბეჩავი. ანუ იმანაც იცის რაღაც გამოყენება ამ ფიგურებს. ხო და გროსმაისტერები შავებითაც იგებენ. ხო, ხდება ხოლმე. ხო, აქ საინტერესო კიდევ ბევრი საინტერესო მომენტია. საქმე ის არის, რომ ივანიშვილის მიერ გადახდილი ეს თანხა, ვთქვათ, ის ჯარიმა, ჯარიმის ნაწილია. თუ კიდევ გადაიხადა, ეს იქნება ჯარიმის მეორე ნაწილი. და საბოლოოდ შეიძლება, ხო, ეხლა ნახოთ ის ქართო ჯგუფი სქონება რომ შეაფასეს, ეს ხომ ცალკეული კომპონენტების ქონება იყო. და ჯამურად არის ეს ალბათ. იმ ცალკეულ კომპონენტებს ხომ თავთავისი ღირებულება აქვს. და როდესაც იმდენი თანხა იქნება გადახდილი, მე თუნდაც ეს 10 მილიონი. თქო რომელიც საკმარისია, რომელიმე ერთი ქონების ნაწილის სახელმწიფოს მართვიდან გამოსაყვანად. აი ეს ივანიშვილის ქონე, აი ეს ქონება ივანიშვილის არა, მათი ვისიც არის, მაგრამ ის ქონება რომ გაყიდულიყო, მყიდველობა ჩვენი, უკვე მესაკუთრე სხვა იქნებოდა. მაგრამ მესაკუთრე ამჟამად ისე ვისინი არიან, მესაკუთრეები, ვისიც იყო სახელმწიფო მართავს. მაგრამ თუ ნაწილი გადახდილი იქნება, მაშინ ის ნაწილი მართვიდან ხო უნდა გამოვიდეს? არ ვიცი, ეგრეა თუ მთლიანად არის, მე არ ვიცი, ეს იურისტი თქვა თქვენ რა. გეტყვით როგორ უნდა იყოს საერთოდ და განვით როგორ არის, რომ თუ მე მაქვს რაღაცა შეუსრულებელი ვალდებულება და
შენგომ იყო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ ეს ვალდებულება იძულებით უნდა იქნეს შესრულებული და დააყადაღეს ჩემი ქონება წესით და კანონით. უნდა დააყადაღონ თელი ჩემი ქონება, არამედ ჩემი ქონების ის ნაწილი, რომლის ღირებულება შესაბამისია იმ შეუსრულებელი ვალდებულებისა. თუმცა მე შემიძლია მოგიყვანოთ უამრავი მაგალითი, როდესაც ყადაღდება მთელი ქონება. თქვათ, ასლარიანი დავალიანების გამო ყადაღდება მილიონიანი ქონება. ხო, ასეთ პირობებში, ანუ უკანონობის დროს ყველაფერი მოსულა. არა, კლაპჩა ხომ მოძალაპარაკოთ. ნაწილ-ნაწილ თუ ვიხდი ამჯერ იმას, ნაწილ-ნაწილ უნდა დამიბრუნონ თუ არა ქონება, ესეა? ეს არის პირდაპირ ასე არწერია, მაგრამ ეს არის ეს იქნებოდა სამართლიანი და შესაბამისად სასამართლო იმისთვის არსებობს, რომ იყოს სამართლიანი გადაწყვეტილება. ოღონ სასამართლო უნდა იყოს სამართლიანი, ასეთი გადაწყვეტილება რომ იყოს. ყოველ შემთხვევაში ამის მოთხოვნის უფლება ნამდვილად ექნებათ არა ივანიშვილს, არამედ იმ მესაკუთრეებს, ვისი ქონებაც არის დაყადაღებული. და თუ ეს 75 მილიონი დაიფარა მთლიანად, მაშინ მოუწევთ დაბრუნება პირდაპირ, ხო? მაშინ მოუწევთ დაბრუნება და მაშინ დარჩებიან შრალზე. ანუ საიდანაც გინდა მიუდგეთ, აი იმ უსამართლო მოქმედების გამო, მოქმედებათა წყების გამო, რაც ამ ხელისუფლებამ ჩაიდინა ამ ბოლო თვეების განმავლობაში, ეს გამოდის რომ არ შერჩა ამ ხელისუფლებას. ეხლა თავისთავად, ეხლა თქვენ კარგად იცით, რომ უსამართლო მოქმედება როგორ რეაქციას იწვევს საზოგადოებაში. საზოგადოება ზოგადად ყოველთვის არის დაჩაგრული მხარეს. თუ ხედავს, რომ თუ მიაჩნია, რომ ეს უკანონო დაიჩაგრა, რა, უსამართლო დაიჩაგრა. ახლა კიდევ ახალი სვლა გაკეთდა. სვლა გაკეთდა, რომელზე მომგებიანი პასუხი ხელისუფლებას არ აქვს. ჭადრაკში გახსოვთ ამას რა ქვია? ცუკცვანგი. ანუ როდესაც თქვენ აკეთებთ ისეთ სვლას, რომლის საპასუხოდ მე რასაც გინდა გავაკეთო, მაინც სამგებიანია ჩემს. მომარება უარეს. აი, მე მგონი რომ ხელისუფლება თავისი არაგონივრული მოქმედების გამო, ცდილობ ძალიან კორექტული ვიყო და ესე რბილად შევაფასო, არაგონივრული მოქმედების გამო აღმოჩნდა თავისთავად ჩაიყერა მან ცუკცვანგის მდგომარეობაში. ნახოთ რა მოხდება. პარტია ჯერ გრძელდება, ჯერ არ დამთავრებულა. გასაგებია და პარტია ფრიად საინტერესოა, მე საინტერესო გასარჩევია. ვახტანგ ხვალაძე იყო ჩაის თომარი, დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. დაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ სტიქიაზე, თუმცა სრულიად განსხვავებული კუთხიდან. ბუნებრივი კატაკლიზმების პრევენციისა და მართვის შესახებ. ასეში ექსპერტები სტიქიური უსაფრთხოების საკითხში პროფესორი კოკა ბერიძე. რეკლამის შემდეგ. ბუნებრივი კატაკლიზმები, როგორც წესი, ეგრეთ წოდებულ ფორსმაჟორულ ვითარებად აღიქმება. ითვლება, რომ ადამიანები უზლურნი არიან სტიქიური მოვლენების წინაშე. თუმცა თანამედროვე სამყაროში დიდი ხანია ცნობილია მეთოდები, რომლებიც დანაკარგების მინიმიზებაზეა მიმართული. საქართველოს ეს სისტემები პრაქტიკულად აღარ არსებობს. შესაბამისად, ნებისმიერი სტიქია მნიშვნელოვანი ზარალის მიზეზი ხდება. მატრიცაში ექსპერტი სტიქიური უსაფრთხოების საკითხებში პროფესორი კოკა ბერაძე. საგანშუდობისა ბატონ კოკა, დიდი მადლობა მოგზენებისთვის. ბოლო დროს ძალიან შემოგვიტია სტიქიამ და სულ უფრო და უფრო იზრდება ზარალი, რასაც ეს სტიქია გვაყენებს. ნუ საუბრობენ რომ რაღაც მიმდინარეობს დიდი ბუნებრივი პროცესები, გლობალური დათბობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამასთან ჩვენამდე უზლური ვართ, მაგრამ თავის დათბა გარკვეულწილად უნდა შეგვეძლოს. რამდენად რეალიზებულია ეს საშუალებები საქართველოში? უპირველეს ყოვლისა მეც მინდა გავიზია, რომ იმ მოსახლეობის წუხილი და წუხარება ასეთი ძლიერი სტიქიური უბედურების შემდგომ. ახლა რაც შეეხება საკითხს, მეც ახლა ისევე როგორც თქვენ დიდი ინტერესით უყურებ ხოლმე ტელევიზიაში ამ საკითხებზე სხვადასხვა სპეციალისტების გამოსვლებს. დღეს რაღაც უცნაური დრო მოვიდა, ყველა საკითხზე საუბრობს, მათ შორის აი ამ სტიქიურ მოვლენებზე, იმ შესაძლებლობებზე, რომელიც გააჩნია ან არ გააჩნია. მე მაინც თავიდანვე მინდა ერთი რაღაცა გამოცხადო. ყველა საკითხზე ჯობია, რომ პროფესიონალებმა ელაპარაკონ, ხო? ნამდვილმა პროფესიონალებმა, რომლებიც ჯერ კიდევ თითქმის ყველა დარგში არიან შემორჩენილები. ახლა რაც შეეხება თქვენ დარგს, თქვენ აბსოლუტურად ვწორავთ, რომ სტიქიური უსაფრთხოება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება გახდა მთელ მსოფლიოში.
სოფლიოში ქვეყანა არ არის, გინდა განვითარებული იყოს, გინდა განვითარება და გინდა გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყანა, რომელიც ამას ძალიან სერიოზულ ყურადღებას არ უთმობდეს. ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები. სპეციალურად სოფლიოში შექმნილი არის გაერო სისტემაში მაკოორდინირებელი ორგანო, მას ჰქვია სტიქიური მოვლენებისაგან მიყენებული ზარალი შემცირების სტრატეგია. და ის აერთიანებს თვითონ გაეროდან ერთი 12 სტრუქტურას, თუ არ შემეშლება 12 ან 13. ისეთ უძლიერეს ორგანიზაციებს გაეროსი, როგორც არის მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაცია, გაეროს გარემოს პროგრამა, თვითონ მსოფლიოს ბანკიც, ესე იგი ფინანსური ორგანო არის, აი ამ და ჯგუფის ერთ-ერთი წევრი არის UNESCO და ასე და ასე შემდეგ. ალბათ გასაგებია, რომ ყოველთ არ შეიკრებებოდა ამდენი ორგანიზაცია ამ პრობლემასაც საზოგადოებრივი ერთერთი პრობლემა არსებობს. ვერ ჩართავ რომ არნახო რომ რომელიღაც ქვეყანაში რაღაცა მოხდა, ხო? და აქვე არის პასუხიც. პრობლემის გადაწყვეტის გზები რო არ არსებობდეს, ისევ აზრი დაეკარგებოდა, ესე იგი ამ ორგანიზაციებიდან ამ მიმართულებით მუშაობას. მე უნდა მოგახსენოთ, რომ დღეს მთელი მსოფლიო მუშაობს პრევენციის დაკეთებაზე ამ მოვლენებთან დაკავშირებით. ესეც უნდა შეგახსენოთ, რომ აი 2000 წლამდე ძირითადად საერთაშორისო ორგანიზაციები და ქვეყნებიც უფრო დაკავებული იყვნენ იმით, რომ სტიქიური მოვლენის შემდგომ ქვეყნების აღმოფხვრაზე. ეს იყო სრულად მიღებული ფორმა თემსოფლიოში. მაგრამ აი 1990 წლიდან 2000 წლამდე თემსოფლიოში გამოცხადებული იყო გაეროს მიერ 10 წლეული, რომელიც ზუსტად ამ სფეროს მიეძღვნა, ესე იგი სტიქიური უბედურებებისაგან მიყენებული ზარალის შემცირების 10 წლეული იყო. და აი ამ 10 წლეულის ძირითადი დასკვნა საერთაშორისო ორგანიზაციების და ქვეყნების ერთობლივი დასკვნა იყო, რომ პრევენცია, გარდა იმისა, რომ საშუალებას გაძლევს ადამიანების სიცოცხლე უფრო მეტად დაიცვა, თვითონ ეკონომიკურათაც უფრო მომგებიანია. ძალიან საინტერესო ციფრი არის მიღებული დღეს მსოფლიოში. $1 ჩადებული პრევენციაში $10 უტოლდება, ესე იგი სტიქიური უბედურების მოხდენის შემდგომ. სად არის ეხლა ეს ყველაფერი კარგია, ეს თეორია. აი ეხლა პირდაპირ გადავდივარ საქართველოს ეხლა. აი ეხლა პირდაპირ გადავდივარ საქართველოსა. აი მე ხა დღეს რო უყურებ ტელევიზორს. ჯერ მინდა კითხოთ, აი ეს წვიმა რომელიც მოვიდა. მართლა ძალიან წვიმდა. დიახ. მაგრამ არის ეს რაღაც გამორჩეული წვიმა იყო, ისეთი როგორიც არასოდეს არ გვინახავს. არასოდეს მსგავსი არ ყოფილა ამ რაღაც. ეხლა მე პირდაპირ გასახავთ, აა. ესე იგი მე მთელი ჩემი ცხოვრება ამ სისტემაში უნდა გატარებული. ამედის ბიუროს უფროსიც ვიყავი, გიდრომეცენტრის დირექტორიც ვიყავი და ჰიდრომეტეოროლოგიის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარეც ვიყავი. ბევრი წლები. კი ბატონო. ბევრი რამე გვინახია ქვეყანაში და მათ შორის სტიქიური უბედურებები სამწუხაროდ გვინახია ესეთებიც, ამაზე სუსტები და ამაზე ძლიერებიც. თვით ციფრებიც გეუბნება ამას, რომ აი იგივე, ესე იგი 1987-99 წლებში სტიქიურმა მოვლენებმა ქვეყანას $1 მილიარდზე მეტი ზარალი მიაყენა. ერთხელ მონაწილე მე ვარ, კი გუდაურში ჩარჩენილი ბოშინითო. ესე იგი გასაგებია, ეხლა აი დროანდელმა ხელისუფლებამ გამოაცხადა 150 მილიონ ლარამდე, არა? მილიარდ დოლარს აცხადა აი ამ ორი წლის, ესე იგი ესა. როც აი ახლა როდესაც შეგეგები რას დადგა არის ჩვენი მომზადებლობის ბრალი უფრო აი ახლა აი მე კიდევ ერთხელ მინდა ესე იგი ამ ჩემი აზრით ჩამოგიყალიბოთ აი მსოფლიო როგორც მოგეხსენებათ როგორც მოგახსენეთ გადასული არის პრევენციის ადაპტაციის და ასეთ სამუშაოებზე საერთოდ ახლა ორ სიტყვას კიდე საერთაშორისო წრილში გეტყვით და ისევ დღევანდელ ჩვენებას მეუბნებით 2005 წელს იაპონიაში ჩატარდა და მსოფლიო კონფერენცია ამ საკითხებზე და მიიღეს 2005-2015 წლებში რა უნდა გააკეთოს მსოფლიოს ყველა ქვეყანამ, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებმა. ისევ და ისევ ყურადღება მახვილდება და მთლიანად გადატანილია ყურადღება არა სტიქიური უბედურების მერე ესე იგი ქმედებაზე, ზოგჯერ ეს რასაკვირველია
აუცილებელია რომ გადაიწყოს. არამედ პრევენციაზე, რისკის მენეჯმენტზე და ასე და ასე ჩამოთვლილი არის სხვადასხვა ესე იგი მომენტები, რასაც ქვეყანა ყურადღება უნდა მიაქციოს. აი დღეს ესე იგი, როდესაც ჩვენ ქვეყანა შექმნილ მდგომარეობას ვუყურებთ, კიდევ ერთხელ აი თბილისში იყო 1-2 თვის წინ. კი ბატონო, არც ისე დიდი ხნის. ისეთნაირად გამოდის, რომ ამ პრევენციას, სახელმწიფოს მომზადებას, ესე იგი, ასეთი სტიქიური უბედურებებისათვის ნაკლები ყურადღება, ან შეიძლება ითქვას, რომ ესე იგი, თითქმის სულარეთმობა ყურადღება. ქვეყანაში დღეს არ არსებობს სტიქიური უსაფრთხოების კონცეფცია. არ არსებობს შესაბამისი სახელმწიფო პროგრამა. დროში ფინანსებში გაწერილი რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ მინიმალური იყოს ზარალი და მინიმალური და დღევანდელი სიტუაციაც აი ხა ისევ კარგია, როდესაც სახელმწიფოს შესწევს ზალა და ენერგია, რომ ასეთი დიდი უბედურების მერე თავრობა ერევა ამ ყველაფერში და რაღაცა ქმედებები მიმდინარეობს. მაგრამ კიდევ უფრო კარგი იქნებოდა, გაცილებით უფრო კარგი. მათ შორის ისევ ვიმეორებ ეკონომიკურათაც, რომ ქვეყანა ფიქრობდეს იმ თანამედროვე მოსაზრებების გაზიარებას და სხვათა შორის ქვეყანა ვალდებულიც არის. ჩვენ ვართ მიერთებული ამ ყველაფერს, თუ არა ვართ მიერთებული? ყოველ შემთხვევისათვის უამრავ რამეს მიერთებული ვართ. და აი თქვა ესე იგი ამ ჰიოგოს კონფერენციას არა ვართ მიერთებული. დოკუმენტები ხო ყველაფერი ჩამოსულია. ქვეყანა ხო იცის ყველაფერი რა უნდა აკეთოს. თუ უნდა რომ ქვეყანა მოამზადოს იმ მოვლენებისაგან, მოვლენების საწინააღმდეგოდ, რომელსაც თავს ესე იგი ვერცერთი ქვეყანა ვერ იცინებს. სულ გვესმის, რომ აი გავაკეთეთ, არ ვიცი რა ქვია. დინარის კალაპოჩი ჩაასხამე ხოლმე ბეტონს, აწი აღარ ადიდდება, იქ რაღაცა იმას. აი მე დამიჯერდა. მე დღეს უშენდი ახლა ეს ახლა გამოსულს ისენ ერთ-ერთ სპეციალისტის გამოსვლას. სპეციალისტები როგორ ყოფენ, იცი ახლა ამ საქმეს. აი თქვა მე ვარ მეტეოროლოგი. აი ვიტყვი რომ აი მეტეოროლოგიაში რაღაცა გაკეთებული გვაქვს. ვიღაცა გამოდის რაღაცა საფასებს, ესე იგი აიგივე მიწიზურებთან დაკავშირეს მოურო მდგომარეობს რაღაცა. აი შეწონილი. აი მაგალად რაღაცა პუნქტი, პატარა პუნქტი ავიღოთ, აი ჩხოროწყუ. აი ჩხოროწყუსის რა სტიქიური მოვლენებია საშიში? უპირველეს ყოვლისა რა უნდა გააკეთოს თავრობამ დროსა და სივრცეში სივრცეში და ფინანსებში გაწერილას? არ არსებობს ესეთი დოკუმენტი. ამიტომ სახელმწიფოში მე ჩემი აზრი ესეთი არის, რომ ყველა პუნქტისათვის, ყველა დასახლებული რაიონისათვის, ყველა ქალაქისათვის უნდა მოხდეს რისკის მენეჯმენტი. ანუ რა არის აი ამ პუნქტისათვის საშიში? მე მაქვს ეს დიდი ატლასი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა, სადაც არის ეს ყველაფერი ჩამოთვლილი. კი, მხოლოდ არ არის შეჯერებული ყველაფერი ერთმანეთში. აი ხა აღმასრულებელი ხელისუფლებაში რომ თავრობას არა აქვს ეს ატლასი. არა, ფიქრაშია, თვითონ იმ ატლასში არ არის შეჯერებული ეს ყველაფერი. აი მაგალითად ვიღაცა მუშაობს თქვათ მეწყერებზე. იმას ექნება მეწყერების განაწილება, რუკა, ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ის არ არის შეჯერებული, ესე გიგივე რაიონისთვის, ის მეწყერია ყველაზე საშიში. თუ სხვა რამეა გასაკეთებელი. აი მაგალითად დღეს ამბობენ ესე გაი სხვა გამოსვლებს ეს მოუსვენი ამსაზე. თლიანად მოშლილია დაკვირვების ქსელი. თლიანად მოშლილს ვეძახი, რომ ესე იგი ბოლო ესე იგი 10-15 წლის განმავლობაში ერთი 80% ჩემცირებული, ემის მაგრეს რომ გაზდილიყო. აი ხა კიდევ ერთ საგზე მე. ისე ხა რაც ყოფილვარ საქართველოსში ბოლოს წლებში, ადრე ჩემს ბავშვობაში ხშირად ვამჩნევდი, ხო, ეს რაღაც შემოფარგული ისე იყო რაღაც. ეს იყო მეტეოროლოგიური სადგურები, იდგა რაღაც ხელსაწყოები, რაღაც ადამიანების დაფხულობი ჩადიოდნენ, დაფხულობი ჩადიოდნენ. ანუ სამსახურში დაფხულობასაც დაფხულობას აწარმოებდნენ, დისერტაციებს წერდნენ. ეს აღარაფერი აღარ არის როგორც ჩანს, ხო, ეს ტერიტორიული კითხოს არის. ესე იგი შეგიძლიათ ბათუმი მინიმალურ დონეზეც არ არის. ჩვენ ესე იგი სადგურები ქონდა მაღალმთიან ზონებში, მათ შორის მაღალმთიანი ყაზბეგი. ეს ყაზბეგში მოხდა რაჭაში მოხდა. სადაც ყველგან ესე იგი დაკვირვებები მდინარეებზე, დაკვირვებები მეტეოროლოგიური დაბინძურებაზე, დაკვირვებები რადიაციაზე, დაკვირვებები დღეს როცა საომარ მდგომარეობაში ვართ, ისე მდგომარეობაში როგორშიც ვართ, შეიძლება ესე იგი რადიაციაზე აწყობილი დაკვირვების სისტემა არ ქონდეს. რა მოხდება ხოლმე კაცმაც? ყინვარები. აი ხა მე სულ ვამახვილებ ყინვარებზე მდგომარეობას, ყურადღებას. ჩვენ ვამაყობთ რითი, რომ ესე იგი ბევრი დინარეები ქვეყანაში. და აი ხა ვაპირებთ მის გამოყენებას ენერგეტიკაში და ასე და ასე შემდეგ. დინარებზე დაკვირვებები არსებობს.
ყოველდღიური სისტემატური რამდგომარეობაში. მყინვარებზე არსებობს ესე იგი დაკვირვები. ეს მდინარეები ხო ძირითადად იმ მყინვარებიდან იკვებებიან. იქნებ შენ წყალსაცავს აშენებ და მერე მას 10 წლის მერე კვება აღარ ქონდეს იმ მდინარედან. ხოცით რომ ესე იგი ამ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით. და ახლა ამ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით რომელზეც ხშირად საუბრობენ. ავსებათ მინდა ორივე სიტყვა გითხრათ. გლობალურ დათბობას მრავალი პარამეტრი აქვს. მე მქონდა საშუალება ერთი 12 წელი წარმომადგენელი ყოფილიყავი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში, მათ შორის კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც სტიქიურ უსაფრთხოებასთან შეხება აქვს, ის არის რომ პირდაპირ დასკვნა არის, რომ ამ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით იზრდება სტიქიური მოვლენების რიცხვი და ინტენსივობა. დასკვნა არის მეცნიერების, თემის ოფლოს მეცნიერებისა. ამიტომ აქედან გამომდინარე, ეკიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყანა რთული ოროგრაფიის არის, ღმერთისაგან ბოძებული ის არის, 14 კლიმატური ზონა არსებობს სუნთელ დედამიწაზე და აქედან 11 ჩვენს ტერიტორიაზე არის. უმდიდრესი ხალხი ვარ, ჩვენ ზოგჯერ ამბობები უნებრივი რესურსები არ აგვაქვს. ღმერთმა გვაჩუქა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მიწა, ყველაზე საუკეთესო კლიმატურ ზონაში ვართ. მრავალფეროვნებითვის, მაგრამ ყოველთვის ვამბობდი ხოლმე რა, ისე ვარდი უეკლოთ არ არსებობს მეთქი. როცა ესეთი რთული ოროგრაფია გაქვთ, როცა ესეთი სიმდიდრე გაქვთ, ამას თან დაყოლილი რაღაც უარყოფით მომენტებია და უარყოფით მომენტებია სტიქიურობები. რეზუმე ჩემი ლაპარაკისა და თქვენთან სტუმრობისა ეს არის რა. ქვეყანამ ძალიან დიდი ყურადღება უნდა დაუთმოს ამ სტიქიური უბედურებების საკითხს. პრაქტიკულად, მოდი ესეთ რაღაცას კითხოთ ბატონ კუკა. თუკი ჩვენ გვექნება ის სისტემები, რაზეც თქვენ საუბრობთ, ხო? თქვათ, იმუშავებს სწორად ეს დაკვირვებები, გვექნება რაღაც ცენტრები გაკეთებული ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად ესეთ ამბოში აღარ მოყვებით. ეხლა მე პირდაპირ გვასუხობთ, რომ ადამიანი სვენელებისთვის უფრო გასაგები იყოს. ეხლა ექიმს რო დაუსვათ ესეთი კითხვა. აი მე შენ თუ გაგეშინჯავ, წნევას გაგეშინჯავ, იმას გაგეშინჯავ, ამას გაგეშინჯავ, იმას გაგეშინჯავ, შენ მოკვდები მერე? შეიძლება მოკვდეს. შეიძლება არ მოკვდეს. მე თავიდან დავიწყე საუბარი იმაზე, რომ მთელი სოფლია გადასული არის ზუსტად პრევენციაზე. პრევენციაზე გადასვლა, ისე გამოგონული სიტყვა კი არის. ხადია. ყველაფერი აი ეს შეფასებული არის და ალბათობა იმისა, რომ მოხდება შერბილება ამ სტიქიური მოვლენებისა, იმ შემთხვევაში თუ შენ ყველა შესაძლო გონიზებას ატარებ, ესე იგი პრევენციას დიდი არის. იმიტომ გითხარით, რომ 1 დოლარი ჩადებული პრევენციაში აძლევს. და ეხლა მე აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე გეტყვით მაშინ. იყო სიტყვა უძლიერესი კახეთში, ხო? კი ბატონო. ჩემი მოღვაწეობა ძალიან ბევრი ხნის წინ დაიწყე, ესე იგი იყო ესეთი სამსახური კახეთში, სიტყვასთან ბრძოლის სამსახური. კი ბატონო. რომელსაც რაკეტული სისტემები ჰქონდა, აქეთ ქართლში ესე იგი ზარბაზნებით ისროდნენ, 3 წელი გავატარე ეგ. და მე მთელი ეს სამსახური ბოლოს ჩემი ხელმძღვანელობის ქვეშ აღმოჩნდა რა, სადაც ვიყავი პირველი თანამშრომელი, ესე დაწერა ცხოვრება. ქართველები ერთ-ერთი მოთავე იყვნენ ამ ყველაფრისა საფულ საბჭოთა კავშირში. ორი სახელმწიფო პრემიის ორჯერ აიღეს სახელმწიფო პრემია, მათ შორის ესე იგი ალაზანი ერქვა აი ამ რაკეტულ სისტემებს. მე თვითონ ვარ ესე ისე გეუბნები პრაქტიკულად იქ ნამუშევარი და იყო ეს დიდი საქმე. მართალია თავიდან კახელები ცოტა ის იყვნენ, ნუ იცით რა შეიძლება საქმე. რეაგენტი იყო ისეთი ელემენტი, რომელიც ვენახს აბინძურებდა და ვენახი იმაში გამოდი, მაგრამ მე ეს ხალხმა ეს გაიფიქრა სპეციალისტებმა და ეს მოხსნეს ეს საკითხი. დაცული იყო მეტნაკლებად დიდი ალბათობით სეტყვისაგან კახეთის რაიონები და ქართლის რაიონები. ეხლა ეს სისტემები არ არსებობს. ეხლა ამ თავრობას ეხლა ყველაფერს ისედაც ბევრ რაღაცას აკეთებენ და ეს რო არ აკიდოთ. ეს მოხდა ყველაფერი 80-იანი წლების ბოლოს. აი ეს რევოლუციების მომენტი და სამოქალაქო ის რო იყო, არა იმ რაკეტული სისტემები და ის. ხო, აიღეს სამომრად, გასაგებია. სამომრად წაიღეს, ხო, სამწუხაროდ. ეხლა მე ვფიქრობ იმის მერე, რაც საქართველოს ეს სისტემები აღარ არის. უკვე გავიდა, ესე იგი 90-დან, ესე იგი 23 წელი. ცხოვრება წინ წავიდა, მეცნიერება წინ წავიდა. რაკეტული სისტემების თვითონ ესე იგი, აი ზუსტად შეტანის ესე იგი საშუალებები, ეგეც ალბათ დაიხვეწა. უნდა
იყოს ეს სამსახური ქვეყანაში. ალბათ უნდა იყოს, მით უმეტეს რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში ყველგან არის ეს სისტემა. ჩამოჭით როუჩს. მეორე, აი სამხედრო გზა რო გვაქვს. რო იკეტება თვეობით ზამთარში. იქ ქვეყენა ჩვენ ზარბაზნები, როდესაც ზვავი ყრიდა სპეციალურად. იყო უკვე იმ ფორმაში, როდესაც საშიროებას ყიდა, ის ზვავი ჩამოყავდა. ტრანსპორტი შედიოდა, გზა იწმინდებოდა და იმის მაგრამ თუ თვეები და ესე ყოფილიყო გზა დაკეტილი, რამდენიმე დღეში სუფთა იწმინდებოდა. იგივე ჩვენ მეზობლებს იგითა კავკასიაში, ჩრდილო კავკასიაში. ესე იგი, საკითხები, ყველა საკითხი შეგიძლია რაღაცა მხრივ მიუდგე, რომ მდგომარეობა შეამსუბუქო. ამისათვის არის საჭირო სერიოზული მიდგომა. ჩვენ სხვადასხვაშორეს აი არსებობს ესეთი რა. თუ აღარ მოგცემ საშუალებას ახლა ამაზე გავაგზავნო, სხვა დროს ვისაუბრებთ. კი ბატონო. თავი დასკვნა გასაგებია, ანუ საბოლოო ჯამში. თქვენ ეს პირდაპირი გადაცემაა. პირდაპირი გადაცემაა, რა თქმა უნდა. და უკვე მოჭერით ეს ბოლო. არაფერი არ გუჭრე ჯერჯერობით ეთერში. ძალიან დიდი რა. მინდოდა მეთქვა რომ აი ბოლოისა. კი. არსებობს ესეთი კლუბი, დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბი. მეც მათი ექსპერტი ვარ და აი ამ კლუბმა გამოუშვა ძალიან საინტერესო, ესე იგი აგერ მიდევს ეს ეგრე მეც მაქვს. ხო, აი აქ წერია ყველაფერი. აი მათ შორის ესე იგი ამ სტიქიურ უსაფრთხოებაზე, თუ რა უნდა გააკეთოს ქვეყნის ხელისუფლებამ იმისათვის, რომ ეს ზარალი, რომელიც დღეს ესეთი მტკივნეულია ჩვენთვის და ამის მსგავსი ზარალები, რომელიც აუცილებლად იქნება ჩვენს ქვეყანაში და შეიძლება გაცილებით უფრო ძლიერი ზარალებიც იყოს შემსუბუქებული, როგორც მეცნიერები ამბობენ, შერბილებული და რომ არ იყოს ადამიანის ხერხი. ახლა აი ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მერთმა დაგვიფარა და ადამიანების ხერხი არ არის, მაგრამ რო ეტყვია ყველაფერი წინ არის. ძალიან დიდი მადლობა კოკა ბერიძე. ბერაძე. ბერაძე უკაცრავად სტიქიური უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი, პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი კოკა ბერაძე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სწორად თქვი გვარს. გადაცემის შემდეგ ნაწილში უკვე არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მორი განგარიძე სახელმწიფო ხარჯების საარჩევნო მიზნით ხარჯოსთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. მატრიცაში ორგანიზაციის წარმომადგენელი მიხეილ კუკავა. რეკლამის შემდეგ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დღეს მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც საბიუჯეტო სახსრების საარჩევნოდ მოტივირებული ხარჯვის შემთხვევებია შესწავლილი. ანგარიშის თანახმად საქართველოს 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზმა გამოავლინა სისტემური ხარვეზები, რომელიც ხელს უწყობს სახელმწიფო ფინანსების საარჩევნო მიზნით ხარჯვას. ხშირად გაუგებარია, როგორ იხარჯება გარკვეული თანხები, განსაკუთრებით სარეზერვო ფონდებიდან. კვლევამ საარჩევნოდ მოტივირებული ხარჯვის კონკრეტული შემთხვევების გამოავლინა. დეტალებით მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსი მიხეილ კუკავა. საგამშვიდობის ამიშა. საგამშვიდობის. მადლობა მოგზაურობისთვის. ბოდი კონკრეტულად მაგალითებზე გადავიდეთ. სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვა საარჩევნო მიზნებით, ხო? ამას იკლებდით და იპოვეთ კიდევაც კონკრეტული მაგალითები. დიახ. საერთაშორისო გამჭვირვალობა გამჭვირვალობის ანგარიში მოიცავს როგორც ფაქტებს, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ასევე ამ საარჩევნო ხარჯვის, საარჩევნო მოტივირებული ხარჯვის ფაქტებს, ასევე სისტემურ პრობლემებს. ჩვენ ვეცადეთ ორივე პრობლემაზე გვესაუბრა, როგორც სისტემურ პრობლემებზე, ასევე ფაქტებზე. პრინციპში სისტემური პრობლემები იწვევს იმას, რომ შემდეგ იხარჯება ფული ისე, როგორც არ უნდა იხარჯებოდეს. ეს ერთმანეთის მიმული საკითხია. და ძალიან მოკლედ ამ სისტემური პრობლემების შესახებ, რაც ჩვენი აზრით არის მისხვრელები, ვთქვათ, რაც აძლევს ვთქვათ თავრობას საარჩევნოდ ვთქვათ მოტივირებული ხარჯვის საშუალებას. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ქვეყანას არ აქვს რეალური პროგრამული ბიუჯეტი. საქართველოს 2012 წლის იანვრიდან გადავიდა პროგრამულ ბიუჯეტირებაზე. თუმცა თავისი ფორმით და შინაარსით ეს ბიუჯეტი არ არის პროგრამული. და არ არის პროგრამული, ნიშნავს, რომ თანხები არ არის გაწერილი კონკრეტული პროგრამების მიხედვით. თანხები არის გაწერილი პროგრამების მიხედვით, მაგრამ ხარჯებდა ცებულებებს, რაც ხარჯებდა ცებულებები იყო წინა წლების ბიუჯეტში.
დაერქვა პროგრამები, გაწერილი არის პროგრამების და ქვე პროგრამების მიხედვით, თუმცა არ არის გაწერილი მიზნების, ღონისძიებების, შესრულების ინდიკატორების. ანუ უბრალოდ წერიათ თუ რაღაცა ორგანიზაცია თანხა, რაში დახარჯავს არ წერია. არ არის ვთქვათ ლოგიკური, არ აქვს ეს არის ლოგიკური ჩარჩო, რაც ვთქვათ რის გარეშე წარმოუდგენელია პროგრამული ბიუჯეტირება. ჩვენ თვლით, რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული სისტემური რისკი. და სისტემური პრობლემა. ასევე გვაქვს მიშა რა მინდა კითხოთ ამაზე. აი ბიუჯეტი ხო არ არის რაღაცა ძალიან ორიგინალური კანონი, ხო? ყველა ქვეყანასა, ყველა ქვეყანა ქმნის. საქართველოსის დიდი ხანია ხა ჩვენ ბიუჯეტი გვაქვს. ნუ რა 2000 წელიწადია პრინციპში ჩვენ წერთ. ესეთი ტიპის ბიუჯეტი, ეს არის რაღაცა ორიგინალური გზა ბიუჯეტის წერის, ეს არის შეცდომა თუ ეს არის შეგნებულად ჩადებული, თქო და შავი ხვრელები. რა შეიძლება ვიფიქროთ და რა შეიძლება ვიბარაოთ? ესეთ ცალსახა პასუხის გაცემა ძნელია, რომ ეს არის შეგნებულად ჩადებული, ვთქვათ, სისტემური ხარვეზი, რომ ვთქვათ, შემდეგ შეძლო სწავრობამ თავის შეხედულების ამებ, ვთქვათ, ხარჯო. ამის ესეთ ცალსახა თქმა ძნელია, თუმცა აბა არა პროფესიონალიზმი არის, ვთქვათ, საკმაოდ რთულია ეს, ვთქვათ, ამის გაკეთება ტექნიკურად და ასევე გულისხმობს პასუხისგებლობას, იმიტომ რომ როცა შენ ხარჯებს გაწერ მიზნების არახოლდ მიზნებამდე, პრიორიტეტებია, მე მიზნებია, მე ღონისძიებებია, შესრულების ინდიკატორებია. სამწუხაროდ ეს, ვთქვათ, ერთმანეთში ხშირად არის არეული ღონისძიება ინდიკატორი. ანუ აი სწორედ ვთქვათ ის ფაქტები, რაც ჩვენ ვთქვათ გამოვავლინეთ და რაზეც საუბრობთ, არამხოლოდ წელს, არამედ წინა წლებშიც, სწორედ აი ამ სისტემური ხარვეზების სხვა ჩედებია. მაგრამ ახლა ჩვენ გვაქვს რაღაც ლოგიკური კავშირი, გვაქვს სისტემური პრობლემები და გვაქვს კონკრეტული შემთხვევები არამიზნობრივი ხარვის. იწევს თუ არა ეს ზეჭვს, რომ წინასწარ არის რაღაცა ჩაფიქრებული ესეთი, თუ მაინც არ იწევს ზეჭვს? უბრალოდ არ გარკვეულ შემთხვევებში, იწევს და ამის შესახებ მოგახსენებთ. აი მაგალითად ის, რომ ხარჯებს აქვს სრულიად ესეთი გამოკვეთილი ტენდენცია ზრდისა გარკვეულ ხარჯებს საარჩევნო წლებში, როგორც არის მაგალითად 2008, 2010, 2008 საპრეზიდენტო საპარლამენტო არჩევნების წელს. აი მაგალითად ხარჯები იზრდება საარჩევნო წლებში. კაც მაგალითად 2008 წელს გაიზარდა თითქმის 20%-ით ტოლვილთა და დევნილთა შემწეობები, უკაცრავად ტოლვილთა და დევნილთა ხარჯები ორგანიზებული ჩასახლების ადგილებზე. ასევე გაიზარდა მნიშვნელოვნად 2010 ადგილობრივი არჩევნების წელს და 2012 წელს გაიზარდა ასევე მნიშვნელოვნად ტოლვილთა და დევნილთა შემწეობები. ასევე დასაქმების პროგრამა, სტუდენტური დასაქმების პროგრამა, რომელიც დაიწყო 2012 წლის ივლისში და გაგრძელდება ერთი თვე, ამაზე 12.5 მილიონი, 12.5 მილიონი ლარი დაიხარჯება და 25000 სტუდენტი. სხვა წლებში ესეთი პროგრამები არ არის. სხვა წლებში ესეთი პროგრამები არ არის და სრულიად არის, სრულიად გამოკვეთილია ის, რომ ვთქვათ, აი გარკვეული ტიპის პროგრამები, პროგრამების განხორციელება იწყება სწორედ საარჩევნო წლებში. არამარტო საარჩევნო წლებში, ამ შემთხვევაში წინა საარჩევნო პერიოდშიც კი შეიძლება იყოს. დიახ, წინა საარჩევნო, დიახ, აი ორი თვით ადრე, აი მაგალითად, წელს მაგალითად გაუქმდა მიწის რეგისტრაციის საფასური. ეს იყო დაახლოებით 50 ლარი და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა. ანუ ჩვენ არ თვლით, რომ ეს არის, ჩვენ თვლით, რომ ეს პოზიტიური ნაბიჯია ამ ვთქვათ საფასურის გაუქმება, თუმცა არჩევნებამდე ვთქვათ ორი თვით ადრე ამის გაკეთება, მაშინ როცა ეს ვთქვათ მიწის მფლობელები, ეს გლეხები უბრალოდ არიან ვთქვათ პოტენციური, ვთქვათ ისინი ამორჩეულები, უბრალოდ ისინი არიან პოტენციურად განაწყენებული ამორჩეულები, არამხოლოდ არაუბრალოდ ამორჩეულები, არამედ ის ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ვთქვათ სწორედ აი ამ პრობლემის გამო საკუთარი არჩევანი სხვაგვარად გაეკეთებინათ და აი ეხლა როცა ეს მოსაკრებ ეს საფასური დაუქმებულია, შეიძლება სხვა გადაწყვეტილება მიიღონ. არამხოლოდ ეს პროგრამა, არამედ იგივე ლიდერი 2012, რომელიც არავინ ამბობს ოფიციალურად, რომ ვთქვათ ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ ინიცირებული პროგრამა და ამას სტუდენტური თვითმმართველობები და ნაციონალური მოძრაობა ესე საკმაოდ შეთანხმებულად მოქმედებენ. თუმცა ყველა სტუდენტმა
იცის, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ განხორციელებული, ეს 80,000 სტუდენტი, რომელიც გაივლის ტრენინგს ანაკლიაში, სწორედ აი ამ პროგრამის პარტნიორი. ამ პროგრამასთან დაკავშირებით მეც მაქვს ზოგადი ინფორმაცია. თითქოს იყო პირობა, რომ პროგრამაში მონაწილე სტუდენტი უნდა აკმაყოფილებდეს რაღაც კრიტერიუმებს, მათ შორის უნდა იყოს საზოგადოებრივად აქტიური, უნდა იყოს კარგი მოწაფე, კარგი სტუდენტი, ასე ვთქვათ, კარგად უნდა სწავლობდეს, მაღალი აკადემიური მოსწრებაც როგორც ქვია ამას, და უნდა ფლობდეს უცხო ენას და მე აღმოჩნდა, რომ ბევრი ასეთი დარჩა ამ პროგრამის მიღმა, ხო და იქ რაღაც პოლიტიკური ნიშნით იყო შერჩევა. ეს დასტურდება რეალურად. დიახ, იცით რა, თვითონ რაოდენობა 80,000 ნიშნავს იმას, რომ შერჩევა. ვთქვათ, ამ ქვეყანაში 80,000 სტუდენტი არის პრაქტიკულად მოიცავს სტუდენტების მთელ სხვა პოპულაციას. ანუ ეს თვითონ ეს ფაქტი, რომ ეს 80,000 სტუდენტია გაწვლილი, ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად შერჩევა ვთქვათ არ ხორციელდება და არის საკმაოდ ისეთ გამოჭირვალე ეს სხვა შერჩევა. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ ის სხვა ინიციატივები, რომელიც რა შეიძლება, მოდი, ყველა ის ინიციატივა ჩამოთვალოთ, ისე მოკლედ, რა შეიძლება ჩაითვალოს საბიუჯეტო სახსრების საარჩევნო მიზნებისთვის ხარჯვა თავ შემთხვევაში. თქვა საარჩევნო მიზნებისთვის ხარჯვა შეიძლება ჩაითვალოს იგივე სხვა, უფრო სწორედ ესე პირდაპირ ჩაითვლება, მაგრამ საკმაოდ ჩვენ რისკებზე საუბრობთ. საეჭმოა. დიახ, ეს სერიოზულ ეჭვს იწვევს, მაგალითად სხვა ხარჯების გაზრდა თითქმის 50%-ით 2011 წლიდან, უკვე წელს მიაღწია რეკორდულ მაჩვენებელს, 1,47 მილიარდ ლარს მაისურულებების შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს ბიუჯეტის დაახლოებით 15%, როგორც მოხდები, დაახლოებით შეიძლება იყოს სხვა სამფარგლებში გადის ხარჯებში სხვა ხარჯები, ანუ ესეთი მუხლია და საერთოდ არ არის გაშიფრული, რა შეიძლება იყოს ეს სხვა ხარჯი. არა, ხო, პრობლემა არის ის, რომ თქვა ჩვენ ვიცით კლასიფიკაციის მიხედვით რაში უნდა დაიხარჯოს ეს, მაგრამ საბიუჯეტო ბიუჯეტის შესრულების ანგარიშგებაში არ ჩანს რაში, თქვა რაში დაიხარჯა, სხვა რა ხარჯები იქნა გაწეული, და ეს არის ის ხარჯები, რომლის ფარგლებში შეიძლება თქვა დაფინანსდეს თქვა სხვადასხვა შეღავათი, და ყველაზე მნიშვნელოვანი არაკომერციული და თქვა ასევე მათ შორის კომერციული ორგანიზაციები შეიძლება განხორციელდეს გადარიცხვები ამ ორგანიზაციებისთვის. პირდაპირ წერია კლასიფიკაციაში, რომ ისინი ვთქვათ მათ შეუძლიათ შემდეგ თავის მხრივ ეს ფული გადაურიცხონ შინამეურნეობებს, ოჯახებს, კონკრეტულ ადამიანებს და ასე შემდეგ. ესეც არის ერთ-ერთი სერიოზული სისტემური ხარვეზი, რაზეც ჩვენ საუბრობდით. და მაგ საკმაოდ ბევრი თქვა, ანუ ჩვენ მივიღეთ რეალურად, შეგვიძლია თქვა, რომ დასტურდება გარკვეულ წილად მაინც, მოდი ესე შევარბილებ, ის რომ საქართველოს ხელისუფლება, მთავრობა, ამ შემთხვევაში ხო ბიუჯეტს საბოლოო ჯამში მთავრობა განკარგავს, საქართველოს მთავრობა იყენებს სახელმწიფო ფულს პოლიტიკური მიზნებისთვის, პოლიტიკური პარტიის მიზნებისთვის. თუ ეს ძალიან კაცრი ფორმულირებაა. ისე როგორც გითხარით, ანუ ეს ინიციატივები არის არაერთი ამ ინიციატივიდან არის პოზიტიური და ესეთი კარგი და მნიშვნელოვანი, თუმცა ის, რომ ეს ინიციატივები ხორციელდება ორი თვით ადრე არჩევნებამდე, იწვევს სხვა სერიოზულ ეჭვს და სერიოზულ სხვა კითხვებს ამ ხარჯზე. რა რეაქცია ხოდა თვითონ სახელმწიფოს წარმომადგენლებს, როცა ნახეს თქვენი ანგარიში? ჯერჯერობით დღეს ჰქონდა პრეზენტაცია, დღეს გამოქვეყნდა ეს ანგარიში და ჯერჯერობით სხვა ესეთი რეაქცია სხვა არ ყოფილა, თუმცა იქნება ეს რეაქცია. მე კიდევ აი თქვენ სხვა კითხეთ კიდევ რა სხვა ხარჯების გაწევა ხდება, ეს არის იგივე მევენახეობის პროგრამის თითქმის 39%-იანი. 39%-იანი ზრდა. რაც სხვა ესეთი ძალიან დიდი ნახტომია, მაგრამ ეს თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოხდა 2012 წლის იანვრიდან მაისამდე, ანუ მაისის ცვლილებებით გაიზარდა სხვა ეს პრეზიდენტი ამბობდა, ჩვენ უნდა ჩაგვეტარებინა ეს რთული სანიმუშო, სამწუხაროდ ფანტასტიკიამ დააზარალა, ანუ სანიმუშო ჩატარებაში გულისხმობდა ის, რომ პროგრამაზე გამოყოფილი თანხა სამჯერ გაიზარდა და შესაბამისად სამჯერ მეტი ფულის გადახდა საპირედ. დიახ. იგივე სპორტის განვითარების
e-sportის განვითარების პროგრამა, რომელიც გაიზარდა თითქმის 30%-ით და მიაღწია 40 მილიონ დოლარს. მაშინ როცა მცირდება, ვთქვათ, სხვა პროგრამები. Да, ეს ფული დაემატა საქართველოს დააკავა. Да, ისეთ იუსტიციის სამინისტროს ასიგნება იგივე სამხედრო განათლების პროგრამა და ასე შემდეგ, რომელიც შემცირდა, რომელიც არ არის, ვთქვათ, ესეთი სენსიტიური წინასაარჩევნოდ. ძალიან დიდი მადლობა. საერთაშორისო კიდევ რამე გაქვს? დიახ, ძალიან მოკლედ, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაშინ როცა მკაცრდება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების პირობები, ამგვარი, ვთქვათ, ინიციატივების დაფინანსება ქმნის არათანაბარ სასტარტო პირობებს და ეს არის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი. ფაქტობრივად ხელისუფლება თამაშობს თავისი წესებით, რომელთა სხვებს არათამაშობს. ახლა ეს გასაგებია, ეს ახალი არაა ჩვენ ქვეყანაში. მიხეილ კუკავა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსი იყო ჩვენი სტუმარი. დღეისათვის სულ ეს იყო. შევხვდებით ერთმანეთს უკვე ორშაბათს ნახვამდის.